Vahtang Gomela urs parlamentshi ukve meoret ar tu ver usmenen. Ra mizezit ver moherkhda ukve meoret susis uprosis mosmena. Ra aris qvelaze mtavari kitva, razets dges sakhomtsipo usaptqoebis samsakhuris upros Vahtang Gomela urs parlamentshi unda epasukha. Pirdapir chartvebit da shepasebebit sakanomdeblo organodan deputatebi gvipasukheben. Pirveli ki Tamar Kordzaia ikneba fraktsia respublikelebidan. Mogesalmebit khalbatono Tamar, madloba rom gvertvebit. Ratom gadaido usaptqoebis samsakhuris უპროსის მოსმენა უკვე მეორედ პარლამენტში. ეს არის გადაიდო თუ არა, იქნებ გვიპასუხოთ და რა მიზეზით? Დიახ, პირველი შემთხვევისგან განსხვავებით, როდესაც პარლამენტის ქორუმი არ იყო, დღეს პარლამენტი საკმაოდ მაღალი ქორუმით იყო წარმოდგენილი, მაგრამ დილიდან იხილება საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონპროექტი მუხლობრივი განხილვა მეორე მოსმენით და აშკარად ძალიან ღრმა და საინტერესო განხილვა მიმდინარეობს პარლამენტში და ამ პროექტის განხილვა ვერ დასრულდა და შესაბამისად პროცედურულად სანამ ის საკითხის განხილვა არ დასრულდება, მეორე საკითხზე გადასვლა არ შეიძლება. Სწორედ ამ გარემოებამ განაპირობა ის, რომ დღეს ჩვენ ვეღარ უსმენთ უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ბატონ ვახტანგ გომელაურის ანგარიშს და ვერ ჩავიბარეთ ამ ანგარიშს. რეგლამენტი 9 საათამდე აქვს პარლამენტის მუშაობის დრო, აქედან გამომდინარე დიახ, მაგრამ მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეორე მოსმენა, იცით როგორი პროცედურებია, ანუ ყოველ პუნქტთან დაკავშირებით ყველა პარლამენტის წევრს შეუძლია დასვა შეკითხვა. მერე დააზუსტოს შეკითხვა და ასე შემდეგ და დღეს მთლიანად ვართ ამ პროცედურებში, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონის პროექტი იწვევს მწვავე ინტერესს პარლამენტის წევრების და არც ერთი მუხლი, არც ერთი პუნქტი არ ყოფილა შეკითხვის გარეშე და შესაბამისად ამ პროცედურებმა გამოიწვია, ვთქვათ, ის რომ დრო არ გვეყო ამ შემთხვევაში. რატომ ვერ მოხდა ისე, რომ თქვა წინასწარ ყოფილიყო განსაზღვრული, თქვა რომ ერთ დღეში ვერ მოესწრებოდა ორივე საკითხი და სხვა დღეს გადადებულიყო, თუნდაც ხა მართალია, შეიძლება კონკრეტული ადრესატი თქვენ არ ხართ, მაგრამ უნებრივი არ, უბრალოდ არავითარი პრობლემა აქ ეს საკითხი არის ისეთი, რომელსაც ვერ განსაზღვრავ, იმიტომ რომ ვერ განსაზღვრავ, რომ ყველა დეპუტატმა შეიძლება დასვას შეკითხვა, ან არ დასვას შეკითხვა და ასე შემდეგ და ეს სესიაზე შეიძლება დაგესვამ. რა უნდა ყოფილიყო თქვენი მთავარი შეკითხვა ვახტანგ გომელაურთან, რაზეც დღეს პასუხი გაინტერესებდათ? ახო, მე იმედი მაქვს, რომ მესამე ჯერ მაინც უკვე წარმატებული იქნება, ვთქვათ, უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშის მოსმენის ჩანიშვნა დღის ეს რიგში, იმიტომ რომ საკომიტეტო მოსმენაზე ჩვენ დავსვით შეკითხვები და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაციები ამ საკომიტეტო მოსმენის შემდეგ უსაფრთხოების სამსახურისგან მივიღეთ, მაგალითად ჩვენ გვაინტერესებდა ეგრეთ წოდებული კრიტიკული ინფრასტრუქტურის სუბიექტებთან დადებული ხელშეკრულება ების ასლები, რაც ღია ინფორმაციას წარმოადგენს და ამასლების ამ ხელშეკრულებების ასლები მოვითხოვეთ და მოგვაწოდეს. ჩვენ ასევე ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოვისმინოთ პასუხები ეგრეთ წოდებულ რუსულ რბილ ძალასთან დაკავშირებით, რაც რეალურად უხილავი ძალის სახით არსებობს ამ ქვეყანაში და სწორედაც რომ უსაფრთხოების ახურის ფუნქცია ამ ასე ვთქვათ რბილი ძალის განეიტრალება და ამ თვალსაზრისით უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პოზიციების მოსმენა გვაინტერესებდა, იმიტომ რომ უსაფრთხოების ინფორმაციული საფრთხეობა არის თანამედროვე სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასე ვთქვათ გამოწვევა და ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი უსაფრთხოების სამსახურის ასე ვთქვათ პრიორიტეტები ამ მიმართულებით, როგორ ხედავს ის თუ სამომავლო პერსპექტივაში საკუთარ საქმიანობას და ამ რისკების განეიტრალებას. ასევე რა თქმა უნდა ჩვენთვის საინტერესო არის უკვე უშუალოდ ამ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით შეკითხვების დასმა, იმიტომ რომ ხელშეკრულებებს რო წაიკითხავთ არის ძალზე ზოგადი ბულებები ურთიერთთანამშრომლობის კონკრეტული ინფრასტრუქტურის სუბიექტთან და უსაფრთხოების სამსახურის შორის გაფორმებული და მათ შორის გაწერილია უფლება მოვალეობები, მაგრამ არ არის გაწერილი ვთქვათ რასაკეთებენ ხარეები მაშინ თუ უფლება მოსილებას გადააცილებს მაგალითად უსაფრთხოების სამსახურის ის თანამშრომელი, რომელიც ამ ხელშეკრულების შესაბამისად კონკრეტულ დაწესებულებაში მუშაობს, ან პირიქით ვთქვათ ვალდებულებას არ შეასრულებს ის დაწესებულება,
რომელიც კრიტიკული ინფრასტრუქტურის სუბიექტს წარმოადგენს და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ საჭირო და მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ხელშეკრულებები დაიხვეწოს თავისთავად სამომავლოდ, იმიტომ რომ ეს არის პირველი პრეცედენტი ჩვენს შემთხვევაში, ჩვენს ქვეყანაში, როდესაც მსგავსი ტიპის პრაქტიკა დაინერგა და რა თქმა უნდა, პროცესში, საქმიანობის პროცესში ხარვეზებზე შეიძლება მუშაობა და მათი გამოსწორება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. დიახ, ბძანე. დიახ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც გავამახვილებთ ყურადღებას, ის პროცესი, რაც ხდება ქვეყანაში, ეგრეთ წოდებული ODR-ების საკითხი. ჩვენ როდესაც ვეკითხებით და ოფიციალურ მიმოწერაში უსაფრთხოების სამსახური პასუხობს, რომ ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ოფიცრების, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი გაუქმდა და მათ არ ყავთ ასეთი ადამიანები არსად დანიშნული. მე შეგიძლიათ რომ კონკრეტული მაგალითები მოუყვანოთ და ასე დაუსვათ შეკითხვები, ვთქვათ. მე დიახ, იცით რა, რა თქმა უნდა, კონკრეტული მაგალითია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მაგრამ თუ შეიძლება დავასრულო, იმიტომ რომ ცოტა რთული საკითხია და მე მინდა რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს. დიახ, ისმენ ყურადღებით. ჩვენ საკომიტეტო მოსმენაზე დავუსვით ესეთი შეკითხვა, რომ გვაინტერესებდა, რომ ის დაწესებულები, ანუ ის რამდენი ადამიანი განთავისუფლდა ამ რეფორმის შემდეგ სამსახურიდან. ჩვენ გვინდოდა საერთო რაოდენობა რიცხვი. სამწუხაროდ აი ამ ნაწილში მოგვაწოდეს და რომელი დაწესებულებებში ვიყვნენ ასეთი ადამიანები წარგზავნილი, უსაფრთხოების ოფიცრები, ეგრეთ წოდებული ODR-ები. საერთო რიცხვი მოგვაწოდეს, თუ არ ვცდები 80-დან 90-მდე მერყეობს ეს, მაგრამ დაწესებულებების ჩამონათვალზე გვითხრეს, რომ საიდუმლოა. ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში დასაზუსტებელია, იმიტომ რომ დაწესებულებების ჩამონათვალი ეხლა რატომ არის საიდუმლო, ამის არგუმენტაციის მოსმენაც კარგი იქნებოდა ბატონი ბახტანგისაგან. მაგრამ ეხლა მეორე პრობლემა, ანუ უსაფრთხოების თვალსაზრისით, მაშინ როდესაც უსაფრთხოების სამსახურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია კორუფციულ სამართალდარღვევებთან ბრძოლა და კორუფციული სამართალდარღვევა თქვენ მოგეხსენებათ, რომ მარტო ვთქვათ ფულად ურთიერთობებს არ გულისხმობს ქთამის მიცემას, ეს გაცილებით უფრო ფართო სპექტრია. როდესაც ამ ტიპის საქმეების გამოძიების ვალდებულება აქვს და უფლებამოსილების გადამეტებას ამ ნაწილში შესაძლოა მისი გამოძიების სფეროს წარმოადგენდეს და ქვეყანაში მუდმივად მუსირებს აზრი, რომ კანონით არ არსებობს ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ოფიცერი, მაგრამ უსაფრთხოების სამსახური მაინც ყველგან უშვებს ამ ადამიანებს და ნიშნავს. აი ამ საკითხთან დაკავშირებით რა დამოკიდებულება აქვს სამსახურის უფროსს? იმიტომ რომ პირველი და მნიშვნელოვანი რეფორმის წარმატებულობა დამოკიდებულია იმაზე, თუ რან ნდობით სარგებლობს ახლად შექმნილი უწყება და მსგავსი ინფორმაციები გავრცელება, რომელზეც ხშირად საუბრობენ უკვე, აშკარად არ ყვევს უსაფრთხოების სამსახურის ავტორიტეტს. და ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირდაპირი ფუნქციაა, რომ ამ საკითხებით დაინტერესდეს. გარდა ამისა, თუ ვინმე ამ ნაწილში ბოროტად სარგებლობს, ან იტყუება უბრალოდ და უნდა საკუთარი უფლებამოსილება მოიპოვოს ამა თუ იმ სამსახურში, იმ ტყუილ ინფორმაციის მიწოდებით და ვიღაცის, ასე ვთქვათ, დაშინებით უსაფრთხოების სახელით, ეს მით უფრო უნდა გახდეს უსაფრთხოების სამსახურის ინტერესის თემა. იმიტომ რომ თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით, დიახ, მაპატიეთ, შეგაწყვეტინეთ, თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით, საუბარი იქნება პარტიების დაფინანსებაზე, როგორც ბერძენშულმა განაცხადა. გააქვთ ასეთი ტიპის შეკითხვები, თქვათ, ფინანსდებიან თუ არა პარტიების საეჭვოდ, თქვათ, ან თუნდაც რომელიმე სპეცსამსახურების მხრიდან და მედია საშუალებების დაფინანსებაზეც იყო საუბარი. ასეთი შეკითხვები გააქვთ? რომელ მედია საშუალებებს გულისხმობთ, თქვათ? იცით რა, ბუნებრივია, როდესაც ჩვენი ფრაქციის წარმომადგენელი ამ შეკითხვებს სვამს, ჩვენს გავახმოვანებთ ამ შეკითხვებს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, შესაძლებელია რუსული სპეცსამსახურების დაფინანსება არსებობდეს როგორც მედიაში, ასევე პოლიტიკურ პარტიებში, მაგრამ ეს მე ვფიქრობ, რომ უფრო ესეთი შეკითხვაა ზოგადი და ჩვენი მიზანია კონკრეტული ეჭვი ხომ არ გაქვთ რომელიმე პარტიაზე ან მედია საშუალებაზე? მე არ ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში რამე უნდა დავა კონკრეტოდ. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს რისკი გამოირიცხოს უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მხრიდან ყველა შემთხვევაში. ჩვენი ინტერესი ამაში მდგომარეობს, რატომ დასვა ეს შეკითხვა, რა თქმა უნდა გეტყვით. როდესაც რბილ და უხილავ ძალაზე ვლაპარაკობთ, სწორედ ეს არის. მთელი მსოფლიო, მთელი ევროპა საუბრობს რუსული, ეგრეთ წოდებული რბილი ძალის, რუსული პროპაგანდის მასშტაბებზე ყველგან. ანუ ის, რომ ინფორმაციულ სივრცეს იპყრობს
რუსეთი და მისი ასე ვთქვათ პოლიტიკის ტირაჟირება ხდება, სწორედ ასე რომ მედია საშუალებებით და ვიცით რომ გამოხატვის თავისუფლება იმდენად მაღალი სტანდარტია, მისი შეზღუდვის მომხრე არც ერთი პარლამენტის წევრი არა ვარ. ამიტომაც სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა გავიგოთ და მივიღოთ გარანტია უსაფრთხოების სამსახურის უფროსისგან იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ნაწილში საქართველოს და ქართველ ხალხს არ ემუქრება საფრთხე, რომ რუსული სპეცსამსახურების ფული არ ტრიალებს არც პოლიტიკურ სფეროში, არც მედია სფეროში. და ამას დაადასტურებთ, ჩვენ ვიქნებით მხოლოდ და მხოლოდ მოხარულები. ქალბატონო თამარა, ერთ შეკითხვასაც დაგისვამთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს ხომ არ ხდება ადამიანების მოსმენა ან თვალთვალი და ამასთან დაკავშირებით თუ ისაუბრებთ სუსის უფროსთან? Тен როგორი განცდა გაქვს კონკრეტულად? ერთ-ერთი დიდი მადლობა ეს შეკითხვა რო დასვით, იმიტომ რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მკივნეული საკითხია, სწორედ რომ პირადი ცხოვრების ხელშეკრულება და მათ შორის რა თქმა უნდა სატელეფონო მოსმენები. ჩემთვის მაგალითად შემზარავი იყო იმის მოსმენა, როდესაც ბატონი არმაზ ახვლედიანი, ქართული ოცნების ყოფილი წევრი, გამოვიდა და საჯაროდ ბრალი დასდო ხელისუფლებას იმაში, რომ მას ეხლაც უსმენენ. მე სიმართლე გითხრათ, და არ ვიცი როგორი დამოკიდებულება უნდა მქონდეს იმ და ჩემ პირად დამოკიდებულებას რა მნიშვნელობა აქვს. მე როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი აღშფოთებული ვარ, რომ მსგავსი ტიპის ეჭვები არსებობს საქართველოში და ეს ეჭვები არ უნდა არსებობდეს. მით უფრო როდესაც ბატონი არმაზი ამას საჯაროდ ამბობს, ფიქრობ რომ ამასთან დაკავშირებით გამოძიება უნდა დაიწყოს და რა თქმა უნდა გამოძიება უნდა მივიდეს ბოლომდე. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაესოს წერტილი ამ ქვეყანაში მოსმენებს, უკანონო მოსმენებს და ეს იყო ძალიან სერიოზული ბრალდ და რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებითაც ძალიან მნიშვნელოვანია ბატონი ვახტან გომელაურის პასუხი. ასევე მნიშვნელოვანია პირადი ცხოვრების სამსახურ კადრების გავასთან დაკავშირებით საბოლოო შედეგები. როგორ შეიძლება დღეს ხელისუფლება ამას ებრძოლოს, იმიტომ რომ თავარი ვისთვისაც მოხდა უსაფრთხოების სამსახურის ცალკე გამოყოფა, ეს არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლება სურდა, რომ უსაფრთხოების სამსახურის მიმართ საქართველოს მოქალაქეების ნდობა აღდგენილიყო და უფრო მთავარი ის, რომ რეალურად უზრუნველყოფილი ყოფილიყო ადამიანის და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. გისურვებთ წარმატებებს. ეს იყო თამარ კორძაია.